მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინა ესეთი ტიპის ვიდეო ჩავწეროთ გაკვეთილის სახით. როგორ შეიძლება რთული დეტალის გაკეთება, გავაკეთოთ ზედაპირებში, ანუ შეიფებში გავაკეთოთ და შემდეგ გავაკეთოთ განშლა. განშლისთვის რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენ Generative Sheet Metal Design-ი, რომელსაც ბატონი კონსტანტინე ტაბატაძე გვასწავლის თავისი ვიდეოებით, მაგრამ შეიძლება რაღაცა დეტალი იყოს რთული გასაკეთებელი და რაღაც რაღაცები რთულად მისაღები იყოს და მომენტ გაგვიადვილდეს უფრო შეიფებში ამის გაკეთება, ამიტომ მოდით ვნახოთ როგორ შეიძლება ამის გაკეთება, თუ ვინმეს გერთულად და ვინმე უფრო მარტივი გზა იცით, რაზეა საუბარი, რასაც კაის მასწავლეთ, ღმერთიც გაგახარებთ. დავიწყოთ ახლა აგება, შევდივარ აი ამ სიფრთხეში. პირველი რასაც გავაკეთებ, აი ამ ხაზს გავავლებ, ესე რაღაცა კონკრეტული გრადუსით დავხრით. Იყოს მაგალითად 35 გრადუსი. აი ამ ხაზის სიგრძე იყოს რამდენია? 220 იყოს, 220. კი ბატონო, გავდივართ შემდეგ აქედან. შემდეგ გავიღებთ სიბრტყეს, აი ამ სიბრტყეს და დავჯდებით აი ზევით აი აქ. ესე. დავჯდებით ახლა ქვედა სიბრტყეში. თუნდაც ესე არ არის პრობლემა. ავიღებთ ამ ჯიგარს და ვაკეთებთ ესეთ რამეს. ანუ მთელი მუღამი იყო, რომ ჩემმა მეგობარმა მთხოვა მაგიდის ფეხი გამეკეთებინა, ანუ მაგიდა გამეკეთებინა და რაღაცა უცნაური ფეხები ქონოდა. თუმცა აქედან გამომდინარე, ამ უცნაურმა ფეხებმა რაღაც რთულ გადაწყვეტილებებამდე მემიყვანა. კი გავაკეთე ხა შიტ მეტალში და ვიწვალე ძალიან, მაგრამ ვინიცობა წვალება არ გვინდა და გვინდა რომ გავაკეთოთ უფრო მარტივად. მაშინ გვჭირდება ჩვენ, შეგვიძლია ესეთი რაღაცა გამოვიყენოთ. ეს მე დავფიქრე, რომ აი როგორ შეიძლება და თქვა გაკეთებულიყო. და მივედი იქამდე, სადაც მივედი. ისე განმეორდები, თუ ვინმეს უფრო მარტივად შეუძლია ამის გაკეთება და მასწავლოს, მასწავლეთ გენაცვალა. აი გავაკეთოთ ახლა რადიუსი აუცილებლად. დიახ, დავეთანხმოთ. კი ბატონო, თქვა. და ახაც გავაკეთოთ რადიუსი. ანალოგიურად დავეთანხმოთ. და ეს ჩავაქროთ ახლა ეს რადიუსები. და გავაკეთოთ რომ იყოს 2 მმ-იანი რადიუსი და ესეც იყოს 2 მმ-იანი რადიუსი. კი ბატონო, აქ საქმე აღარ აკვეთ. ესე. ხა დავჯდეთ აი ამ სიბრტყეზე. ეს გავაკეთოთ უფრო დიდი. იყო 60 მმ მაგალითად. იქ რამდენი იყო? კი აღარ მახსოვს. აი გავაკეთოთ 100. დიდი იყოს. ეს გავაკეთოთ 50. შესაბამისად ესეც გავაკეთოთ 50. ასე ბატონო, გეთოყვა. ამ წერტილიდან ავიღოთ ზომა რომ გავაცენტროთ. შესაბამისად ეს უნდა იყოს 50 და ეს წერტილი კიდე ავიღოთ აი ამ ცენტრიდან. და გავაკეთოთ რომ იყოს 25, რომ იყოს 25. შესაბამისად აქაც შეიძლება ჩვენ რადიუსები გავიგეთ კაცო. და აქაც შეიძლება რადიუსები. ეს ისევ ჩავაკროთ. და აქაც შესაბამისად ანალოგიური რადიუსი გავაკეთოთ. გავედით შემდეგ აქედან. ესე ბატონო. ეხლა ეს ყველაფერი უნდა შევაერთოთ ჩვენ. ვიღებთ ეს ამაების გამოტანა გასავლეთ, მაგრამ კიდე ერთხელ გასავლეთ თუ გინათ, იმიტომ რომ ეს ფართის ხელსაწყოები არ არის, ეს არის შიტ მეტალის, ანუ შიტ მეტალის კი არა, შეიფების ხელსაწყოები არის ზედაპირების და ხდება ეს აი ბარზეც არის ადგილას, მაუსზე მარჯვენა ღილაკს დავაწვევით, შემდეგ ჩამოვალთ აქა ნასტროეთი პროპერტის იქნება ინგლისურად. გადავდივართ აი აქ მესამეში, პანელ უპრავლენია ნოვი ნიუ, აი აქ ჩამოვალთ შეიფებში და შემდეგ აი ახრო დავაწვევით, ამოვაგდებს რაღაც რაღაცებს, რაც გვინდა, რომელიც გვინდა ავდგებით, ოკეი დავაწვევით, დავეთანხმებით და შესაბამისად დავაგდებთ იქ სადაც გაგვეხარდება. ჩვენ ეს უკვე გაკეთებული გვაქვს, ამიტომ აღარ აღჭირდება არაფერს დაგდება. ამას დავაწვევი ორჯერ და დავიწყებ მონიშნას. მონიშნე ეს წერტილი და ეს წერტილი. დავაწვევი ოკეის. და გავაგრძელე ახლა ეს წერტილი მინდა და ეს წერტილი. ოკეი. ეს წერტილი. ბატონო. გადმოვიდი აქეთ ხარეს.
მორჩ აქ საქმე აღარ გვაქვს ეს შეგვიძლია ჩავაქროთ რო ხელი არ შეგვიშალოს აღარ გვესაჭიროება რა თქმა უნდა ეხლა შევქნათ ეს ეხლა მხოლოდ ხაზები არის და ეხლა გავაკეთოთ ზედაპირები აქ აგვაქვს ჩვენ კეპკა გიგარი და არ აქვს მნიშვნელობა ან საათის ეს მიმართულებით ან საწინააღმდეგო მიმართულებით მაგრამ აუცილებელია რომ იყოს მიმდევრობით გაკეთებული წინააღმდეგ შემთხვევაში დაიწყოს ბლატაობას ეს ერთი იქაც ანალოგიურად შეგვიძლია ორჯერ დავაწვეთ და შემდეგ ოკეი ეს რო დავეთანხმებით ესეც ცალ-ცალკე ანთება აღარ დაგჭირდება მორჩა ესენი გავაკეთეთ ეხლა ეს ყველაფერი უნდა გავაერთიანოთ. აი მაგალითად ესეთი ფორმა თუ მინდა რომ მივიღოთ რა. რაღაცა ესეთი დაწვენილი მაგიდა იყო, აი ესეთი ტიპის ფეხი ქონა იმ დაწვენილ მაგიდას ერთი ესეც და მეორე მხარეს რო იყოს. რა უფრო მეტად დაწვენილი იყო, მაგრამ ამას არ აქვს ეხლა არსებითი მნიშვნელობა. ხო. ეხლა ჩამოშალოთ ხე და ვნახოთ რა ხდება. ესენი მოვნიშნოთ კონტროლს დავაწვევით, მოვნიშნავთ უყელას. და აი აქ არის ჯოინი, ჯონ დივიზია, გაერთიანება. დავაწვევით ამას და გავაერთიანებთ. ეს გავაერთიანოთ ეს ჯიგარი. ეხლა ავდგეთ და ეს განშლის ღილაკი, ესე შემოთრეული ღილაკია რა თქმა უნდა. მოვნიშნოთ ეს ჯონდი. და პროპერტი აი გაშალა. გაშალა ჯიგარმა. აი ესე არის გაშლილი. ეხლა ეს გაერთიანების ნიშანი ჩავაქროთ, რომ გვანახოს, რომ როგორი არის გაშლილი. და ეს რაღაცეები, რაცა გვაქვს ჩვენ, კოხტა შეგვიძლია მივადგეთ და ჩავაქროთ, იმით რომ აღარ გვინდა. ასე ბოტონ. აი ეს ეხლა წეღან გავაკეთე და თავიდან დაიწყო ბლატაობა და მე რაღაცა მოვიდა ჭკუაზე და მოჯორიკავდა. ანუ რას გულისხმობდი, როდესაც გადავდივარ დრაივინგში და მინდა გადავიტანო მაგალითად ეს ჯიგარი რო ნახაზის სახით შემინახოს. როდესაც გადამქონდა, თან იმასაც მაჩვენებდა, რაც ჩამქრალი მაგდა. ეს სრულებით არ ამჭირდება მე. აჰა, ეხლა ეს ამას აღარ აჩვენებს. კი, მაგრამ ესეც არ მოგწოს. უყურეთ, ეხლა ეს რო გადადის ეს ჯიგარი, ამას არ მიყვება თავისი ღუნვის ხაზები. რაც აუცილებელია, ისე ვერანაირად ვერ გაღუნავს რა ის ვინც უნდა გააკეთო შემდეგ ესეთი ფეხი. ანუ ჩვენ ამისთვის რაღაცა ქიამანჩობა უნდა ჩავატაროთ მეგობრებო. ამიტომ ეს ქამანჩობა რო ჩავატაროთ, უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ავიღოთ ესე მოუნიშნოთ ეს ჯიგარი. მაიცადე მოყოსო. ზედაპირიდან არ გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას რომ გამოვიდანოთ სიბრტყე აქედან რო ავიღო კიდე გაჭედავს კარგი ბატონო ეგრე იყოს მაშინ ჩვენ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ ეს გავაკეთოთ მილიმეტრი კი ბატონო იყოს მილიმეტრი მე აი ეს ავიღოთ და აქედან გამოვიდანოთ სიბრტყე ამის მიმართ გამოვიდანოთ სიბრტყე 20 მმ-ზე კი ბატონო იყოს 20 მმ-ზე შემდეგ გინა ეს იყოს გინა ეს იყოს პრინციპში არსებითი მნიშვნელობა ამას არ აქვს შეგვიძლია ეს ჩავაქროთ გოხტათ კი ბატონო, ანუ ეს სიბრტყე გამოვიტანეთ ახლა ჩვენ. ხო, ეს რო გადავიტანოთ ახლა ჩვენ დრაივინგში, შეიძლება რაღაც რაღაცები გამოყოს, ალბათ სადოთ. ამას წამოიღებს თუ არ წამოიღებს. ხო, წამოიღო, მაგრამ ნახეთ ისევ ისე მე აქვს, როგორც ის მოქონდა. ამიტომ ჩვენ ესეთი რაღაცა უნდა ჩავიდეროთ, ეგრეთ წოდებული ქიამანჩობა. დავდგებით ახლა აი ამ ჯიგარზე, აი ესე. და ავდგებით და ამის კონტურს გადმოვიტანთ ჩვენ. ესე მოვნიშნავთ მთლიანად კონტურს. ასე ბატონო, ეხლა შეგვიძლია ამოზარდოთ. რამდენიო? 2 მმ გავაკეთოთ. ამოზარდეთ. მაგრამ ეს ხაზები ისევ არ მიყვება კლავინდებურად. ამიტომ ჩვენ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ესე გავაკეთოთ. ავიღოთ ხაზები. ჩამოუსვათ.
Şimdi kız kazı. Daha sonra tayım kazı. Neyse. Sonra takılıyor da. Gip adamı. Ağır kutmaya oraya kazı. Neyse çıkama olsa tisir o ar. Kalıcı da sıra. Vertikal yarıda içiyoruz. Neyse çıkama olsa. Gip adamı. Bir de oraya salıp çirde bak. Tamam tıkıyor tamam. Ve es hazit ve ortada tamas. Abadon. Es bu akola pe. Ekla ugurat gavdi vart akedan. Da chuan rogor suitsit, amis ekla esen irakhan konturebi ar aris shertebuli, amisi gachra ar musula ra. Magram chuan mains ragatsebis shegule chavatarot. Vitsit genatsole, ay ek talshinas. Tavatsobit talshinas. Da ay ugurat 2 mm-se daiqeb chras. 2 mm-se chuan apshirdeba 0.01 gavagetot. Ese. Ara გამოგვივიდა. Აი გამოგვივიდა აი აქ რაღაცა ხაზები დაგვიტოვა. ის რა ჩვენ გვინდოდა. აქ შეგვიძლია კი ბატონო, ესე იყოს. აბა ეხლა ცადოთ რას გვეტყვის. პატივცემული. წამოვიღოთ აქედან. აი ესეთი რაღაცები გამოგვივიდა. Ես շեգուլիա ծավշալոտ, իմի տորո զետմետի է, այս չիգրեմի ծավշալոտ, դա իմիստույս ռու ամաշի իխոս շու աշի էրտիցալի խունույս խազի, ես ես շեգուլի չավակրոտ, ես զետմետի արի առապ ճիրդեմա, իմիստույս ռու Ագուստոս ծոտիլի խազի, ղունուիս խազի արիս ես, ծուսուսածումը դաձ է, ռոշ եմ դեկ գարդայի ղունոս դա իս ռադիուսի վիվիղոտ, ռարադիուսից կոնը չվեր միկեպուլի։ Այ ես ժիգարի գուակ, նախազի սախիտ հիսաց Ну, ами самучра შეიძლება. Небесмир рагасазе гина плазмазе гина лазерзе гина равици. Да ме вигат ис рагаца ртули рац гоинтересебда ро мигуго. Асе тиве сашолеби ჩვენ შეგვიძლია სხვა რაღაცა რთული რაღაცები მივიღოთ და ბევრი რაღაც საინტერესო რაღაცები განახეთ, მე მგონი შეიძლება ზუსტად ყველაფერი ერთ ადგილას არ გამოგადგეთ, მაგრამ შეიძლება გამოგადგეთ კიდევაც. ყოველ შემთხვევაში, როდესაც ტექნიკებს ფლობთ კარგია ბევრ რაღაცაში შეგვიძლია გამოვიყენოთ. ესე იგი შეგვიძლია ჩავაქროთ ნებისმიერ რამე და ნებისმიერ რამე ავატოთ. Ეს არის და ეს. Ამაზე ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია.